დესამბერში ნინო პალანდაძე ჭავჭავაძის ცენტრის დირექტორი უნდა შემოგვერდეს პირდაპირ ეთერში, მასთან უნდა განვაგდოთ საუბარი. დიდხნიანი დიპლომატიური სამუშაო აქვს მას გაწეული წლების განმავლობაში და მისთვის მარტივად გასაგებია ის გზავნილები, განსაკუთრებით რომელიც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან ისმის. მოგესალმებით ქალბატონ ნინო, მადლობას გიხდით თქვენ დროისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ სანქციების ეფექტით და ახლა გრიგოლ გეგელია ჩვენთან საუბრისას ამბობდა, რომ შესაძლებელია მართველი გუნდი ისევ იმ გზით წავიდეს სანქციებთან მიმართებაში, გულისხმობდა ფინანსურ სანქციებს, რაც ერთხელ უკვე ვნახეთ ოთარ ფარცხალაძესთან მიმართებაშიო. თქვენი მოლოდინი როგორია და რა შედეგი მოჰყვება ასეთ ნაბიჯებს, თუკი ჩვენი ქვეყანა არ დაემორჩილება ფინანსურ სანქციებს და არ მოახდენს რეაგირებას ამ სანქციებს? მოგესალმებით, მადლობთ ამ შესაძლებლობისთვის. იმ გარემოებებიდან ამოვდივართ, რა გარემოებებშიც გვიწევს ცხოვრება ბოლო წლების განმავლობაში და ამაში მე გულისხმობ მიტაცებული სახელმწიფოს პრინციპს, სადაც მართლაც არამხოლოდ ცალკეული პოლიტიკოსები ან ქართული ოცნების გუნდის წევრები, არამედ სახელმწიფო ინსტიტუტები მონაწილეობენ და ექვემდებარებიან ერთი კაცის ბრძანებებს და მონაწილეობენ მისი პოლიტიკური დღის წესრიგის მიერ მოცემულ თამაშის წესებს. შესაბამისად, მეც მაქვს მოლოდინი, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები მთლიანად დაემორჩილებიან ამ შემთხვევაში ივანიშვილის მითითებას, იმიტომ რომ სახელმწიფო ინსტიტუტების სათავეებში ბოლო პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებით მოხდა სწორედ იმ ადამიანების და იმ პირების კონსოლიდირება, რომელიც პირდაპირ არიან კომპრომიტირებული რეჟიმის მიერ და პირდაპირ ექვემდებარებიან იმ კორუფციულ სქემას, რომელიც შექმნა ოლიგარქმა ივანიშვილმა საქართველოში, სწორედ იმისთვის, რომ ამ მომენტისთვის ყოფილიყო იგი მზად. და როდესაც მან რუსული კანონი ხელმეორედ შემოაბრუნა ქართულ საკანონმდებლო სივრცეში, უკვე გასაგები იყო, რომ სახელმწიფო ინსტიტუტებსაც შესაბამისად ამ სცენარისთვის ამზადებს და მათაც ექნებათ მოლოდინი, რომ სწორედ იქნება ეს სასამართლო თუ იქნება ეს ეროვნული ბანკი, ყველა დაექვემდებარება ამ ვერტიკალის შიგნით არსებულ მითითებას. მიუხედავად ამისა, საბანკო სისტემა არის საერთაშორისო საფინანსო სისტემის განუყოფელი ნაწილი, ხო? საერთაშორისო სანქციების ქვეშ როდესაც ექცევა, ესა თუ ის პირი, ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ ამ სანქციებს დავემორჩილოთ. თუ კი ხელისუფლება გადააბიჯებს ამ ვალდებულებასაც, მაშინ გამოდის, რომ ჩვენ ვექცევით სრულ იზოლაციაში და ვიქცევით კანონდამრღვევ, საერთაშორისო პრინციპებდამრღვევ ქვეყანად. დიახ, კი, ნაწილობრივ ასეა. ამ ეტაპზე, ვიდრე ეს სანქციები ეხება მხოლოდ რამდენიმე ინდივიდს, ფინანსურ სანქციებზეა საუბარი, ეს შესაძლოა საბანკო სისტემის მასშტაბით, ვთქვათ, არ იყოს შეგრძნებადი როგორც ასეთი, მაგრამ ამან თუ მიიღო მასიური ხასიათი და როგორც ჩანს, ეს მიიღებს მასიურ ხასიათს, იმიტომ რომ ქართული ოცნება თავისი პოლიტიკის შეცვლას არ განიხილავს, მაშინ რასაკვირველია ქართულ ფინანსურ ბაზარზე არსებულ ბანკებსაც მოუწევთ შესაბამისი გადაწყვეტილებების მიღება, ემორჩილებიან ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკის უკანონო და ანტისახელმწიფოებრივ გადაწყვეტილებებს და მათ შორის მათი ფინანსური ორგანიზაციებისთვისაც მომაკვტინებელ გადაწყვეტილებებს, თუ იღებენ ისინი დამოუკიდებელ გადაწყვეტილებას და ემიჯნებიან ეროვნული ბანკის უკანონო მითითებას. მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ დღეის მდგომარეობით ჯერ არა ვართ, თუმცა თქვენ რადგან მოლოდინები იკითხეთ, დიახ, მე მაქვს მოლოდინი, რომ ეს ვერტიკალი ისე იმოქმედებს დღეის მდგომარეობით, როგორც ეს მოხდა ფარცხალაძის შემთხვევაში. მიუხედავად ამისა, ამ სანქციებს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ეფექტი და ეს ეფექტი არის არამხოლოდ იმ პირების მიმართ, ვისაც უშუალოდ შეეხო, არამედ გაცილებით უფრო ძლიერი გამაფრთხილებელი ეფექტი უნდა ქონდეს დანარჩენი სახელმწიფო მოხელეების მიმართ, რომლებიც ჯერ კიდევ არა, მაგრამ შესაძლოა წინასაარჩევნო და არჩევნების შემდგომ პერიოდში მოექცნენ უკანონო და არალეგიტიმური გადაწყვეტილებების აღსრულების ქვეშ და შესაბამისად მათ მიმართ ეს არის ძალიან ძლიერი გამაფრთხილებელი გზავნილი იმისთვის, რომ
ეს სანქციები არ განეკუთვნება მხოლოდ რამდენიმე პირს, რომლებიც ახლა როგდა როგორც მე ვხვდები, ეს არიან უშუალოდ პირები, რომლებიც ამერიკის შეერთებული შტატების მიერ იდენტიფიცირებული იქნან როგორც უშუალოდ რუსული დავალებების შემსრულებელ პირებად, ასე ვთქვათ. მაგრამ რასაკვირველია, ეს წრე გაფართოვდება და შეეხება ყველას, ვინც მათ შორის ირიბად, უნებლიეთ თუ რაღაც სუბიექტური დამოკიდებულების გარეშე, მაგრამ მაინც მონაწილეობს ამ სისტემაში. ამის თქმის საფუძველს ამყარებს პრინციპში შეერთებული შტატების განცხადება. ჩვენ კვლავ შეშფოთებულები ვართ საქართველოში ადამიანის უფლებების დარღვევითა და ანტიდემოკრატიული ქმედებებით და განვაგრძობთ საპასუხო დამატებით ქმედებების განხილვას. ეს წინადადება, განვაგრძობთ საპასუხო დამატებითი ქმედებების განხილვას, იძლევა თუ არა იმის თქმის საფუძველს, რომ ეს არ არის ეს სანქციები 60-კაციანი დამატებითი სია, მათ შორის 4-კაციანი ფინანსური სანქციები არ არის დასასრული და რომ პირიქით დასაწყისია და ვიდრე სპეცრაზმის შეფია, კიდევ უფრო მაღალ დონეზე წავა. უფრო მაღ კი, ეს ნიშნავს, ეს განცხადება ნიშნავს იმას, რომ ეს მანქანა ჩართულია საქართველოს ხელისუფლების მიმართ, გადაწყვეტილება მიღებულია ამერიკის შეერთებულ შტატებში და მიღებულია არა მათსა სიკეთოთ. ეს არის ყველა ნაბიჯი, რომელიც ახლა ეტაპობრივად გადაიდგმება, ეს არის გამაფრთხილებელი ხასიათის ნაბიჯი. მათ იციან, რომ უშუალოდ იმ პირებს, ვისაც ამ ეტაპზე სანქციები შეეხო, შესაძლოა ისინი ამ სანქციებისთვის მზად იყვნენ, მაგრამ ეს არის ძალიან კაფიო გამაფრთხილებელი გზავნილი ყველა დანარჩენის მიმართ, მათ შორის არა მხოლოდ პოლიტიკური ხელმძღვანელობის მიმართ, არამედ უშუალოდ სახელმწიფო მოხელეების მიმართ. იქნება ეს სამართალდამცავი ორგანოები, იქნება ეს საგარეო უწყების წარმომადგენლები, იქნება ეს სხვა უწყების წარმომადგენლები, რომლებიც ამ პოლიტიკის განხორციელებაში მონაწილეობას მიიღებენ და არ აღკვეთენ თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში. ამას ნიშნავს სანქციების ეტაპობრიობა, სწორედ ამაზე მიანიშნებს, რომ სანქციების პროცესი გაიწელა ამდენ ხანს და ჯერ კიდევ მიმდინარეა უშუალოდ არჩევნების ბოლო თვემდე და ბოლო კვირებამდე, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორები, მიუხედავად იმისა, რომ მათ კაფე ოპოზიცია აქვთ ივანიშვილის რეჟიმთან მიმართებით, საქართველოს განიხილავენ როგორც მოკავშირე სახელმწიფოს და ცდილობენ, რომ ბოლო შანსიც კი დატოვონ, რომელიც შეიძლება საქართველოს მობრუნებისკენ იყოს გადადგმული. ამიტომ ისინი იტოვებენ ყველა რესურსს და ამ რესურსში პირველ რიგში მოიაზრება ის დიდი რაოდენობის სახელმწიფო მოხელეები, რომლებიც ჯერ კიდევ ივანიშვილის მმართველობის ქვეშ იმართებიან სამწუხაროდ, მაგრამ ეს არის ეს რეალობა. ჩვენ აქ არ ვსაუბრობთ მხოლოდ ერთეულ პოლიტიკოსებზე, რომლებიც ვთქვათ უშუალოდ და სუბიექტურად კომპრომიტირებული არიან, არამედ ძალიან დიდ მასებზე, რომელთა გადაწყვეტილებები და მათი ინდივიდუალური მონაწილეობა იქნება გამსაზღვრელი წინასაარჩევნო პერიოდში და არჩევნების დღეს და რაც სავარი არჩევნების შემდეგ, იმიტომ რომ არჩევნების გაყალბებული არჩევნების გაფორმების შემდეგ იწყება რეალური ბრძოლა, რასაც ქვია სახელმწიფოს დაცვისთვის. კი ბატონო, დასანამ კობახიძის თავრობის მეთაურის მეორე ნაწილზე, განცხადების მეორე ნაწილზე გადავიდოდეთ, გულისხმობ ომში საკუთარი ქვეყნის და დანაშაულებას. მინდა მოვწუროთ ეს თემა, რომელიც სანქციებს ეხება. დღეს ახალი მიმართულება განავითარა ირაკლი კობახიძემ, რომელმაც თქვა, რომ ისინი კი არ დებენ ბრალს ბაიდენის ადმინისტრაციას, არამედ ოლიგარქიულ ძალებს, რომელთა გავლენის მსხვერპლიცო სამწუხაროდ არისო ბაიდენის ადმინისტრაციაო და ჩვენ ამ თემაზე დაველაპარაკებით ადმინისტრაციას და გვექნება საუბარი გულისხმობდა სანქციების ნაწილს. ლაპარაკი, საუბარი და ახსნა უშველის ქართული ოცნების ხელისუფლებას შექმნილ ვითარებაში, განსაკუთრებით იმ ფონზე, რომლებიც ერთი ხელით ბრალდებენ პარტნიორებს არჩევნების შედეგების ჩარევაში, გაყალბების მცდელობაში, ამბობენ, რომ დაგვისვეს ხელისუფლება, რომელიც მათ უნდოდათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს საუბარი გადაარჩენს ქართული ოცნების ხელისუფლებას სანქციების მაღალ ეშელონებს, ფულისკობილებს და კობახიძეს? ამაზე ძალიან ცალსახა პასუხი არსებობს და პასუხი არის არა. მათ არაფერი აღარ გადაარჩენს, თუ ისინი ამ კურს შეინარჩუნებენ და თუ ისინი ქართულ ხალხს არ მიცემენ
დემოკრატიულად განვითარების შესაძლებლობას. Ეს გადაწყვეტილება ამერიკის შეერთებულ შტატებში მიღებულია და მიღებულია ძალიან ერთსულოვნად, მათ შორის ორპარტიულად, განურჩევლად იმისგან ბაიდენი და მოქმედი პრეზიდენტი და მოქმედი პოლიტიკური გუნდი, რომელ პარტიას განეკუთვნება. ეს გადაწყვეტილება არის ძალიან კაფიოდ ორპარტიული და გულისხმობს ვაშინგტონის ოფიციალურ პოზიციას საქართველოს ხელისუფლებასთან მიმართებით, რომელიც გადახედვას არ დაექვემდებარება. ერთადერთი, რამაც შეიძლება ეს პოზიცია შეცვალოს, ეს არის არჩევნების შედეგი და ის შედეგი, რომელმაც უნდა რეალურად ასახოს ამომრჩევლის ნება და რომელიც რეალურად უნდა შეესაბამებოდეს იმ განწყობებს, რომელსაც დასავლეთი საქართველოში ბოლო თვეების და ბოლო გასული ერთი წლის განმავლობაში ხედავს. გადაწყვეტილება, რომელიც მიღებული იქნა ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ, ეფუძნება იმ მსჯელობას და მათ შორის იმ ფაქტების არსებობას, რომელიც გულისხმობს რუსეთის სპეცსამსახურების მონაწილეობას ქართულ პოლიტიკურ პროცესებში წინასაარჩევნო პერიოდში და მათ შორის იმ პოლიტიკის გადახედვის ნაწილში, რასაც ჰქვია საქართველოს იზოლაციაში მოქცევა. ამიტომ ვახსენებ სწორედ, რომ სანქციები გამოკვეთილად მიმართულია იმ პირების მიმართ, დაწყებული ფარცხალაძით, იმ პირების მიმართ, რომლების მიმართაც არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, რომ ისინი რუსულ სპეცსამსახურებზე მუშაობენ და საქართველოში რუსულ საქმეს აკეთებენ, როგორც დეზინფორმაციული გზით, ისე საქართველოს მოსახლეობის ნების მანიპულირების მიზნით. რუსული საქმის კეთებაზე გამახსენდა, მოდით მინდა რომ ერთად მოვუსმინოთ ირაკლი კობახიძის განცხადებას 2008 წლის ომთან დაკავშირებით და შემდეგ შეფასებას მოვისმენთ თქვენსაც და დაგემშვიდობებით. თხოვ პროდიუსერს გაუშვას კობახიძის ეს განცხადება. გარედან მართული სააკაშვილის რეჟიმის მიზანმიმართულმა ნაბიჯებმა სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის საზღვრების აღდგენა, ცხინვალის რეგიონში ალტერნატიული სეპარატული საპრეზიდენტო არჩევნების ჩატარება, აგრესიულმა რიტორიკამ, გამუდმებულმა სამხედრო პროვოკაციებმა და ბოლოს 7 აგვისტოს ცხინვალის დაბომბვა მოიტანა უმძიმესი შედეგები ჩვენი ქვეყნისთვის. ვინ წააქეზა მიხეილ სააკაშვილი? ვისაბრალებთ ომის დაწყებას? მე უკვე გაგეცით ამაზე პასუხი. რაღაცაზე მეც, მათ შორის იმაზე, თუ რა ხდებოდა დახურულ კარს მიღმა. ამაზე ვერ ვისაუბრებ და არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ საქმე ეხება ჩვენს უსაფრთხოებას, ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას. ომი დაიწყო 2008 წელს და 7 აგვისტოს გახსნა მაშინდელმა რეჟიმმა ცეცხლი ცხინვალზე. თვითონ აქვს ამაზე ხელი მოწერილი. რაც შეეხება სააკაშვილის რეჟიმმა დაიწყო ომი. სააკაშვილის რეჟიმი დამოუკიდებლად არ მოქმედებდა, ეს არის თქვენი სიტყვა. ერთი რამე კიდევ თქვა. შტატებს გულისხმობთ დასავლეთ თუ ვის? რუსეთს რატომ არ ახსენებთ საერთოდ? ნახეთ, თქვენი კითხვა უკვე პროვოკაციულია. ირაკლი კობახიძის არ ვიცი, მაგრამ მე კარგად მახსოვს მათ შორის 6 აგვისტოც აფეთქებებით ჩვენი დაღუპული ჯარისკაცებით, რა სიტყვით ქალბატონინო მთავრობის მეთაურს. თქვენთვის როგორ ჟღერდა მთავრობის მეთაურის მხრიდან ეს განცხადება? ამ განცხადებებს ჩვენ არ უნდა ვაფასებდეთ ემოციურად და სუბიექტურად, არამედ მხოლოდ იმ გადმოსახედიდან, რა მიზანს ემსახურება ეს განცხადებები და რატომ გამოიყენება ეს განცხადებები ასეთი აგრესიული ფორმით და ასეთი ინტენსივობით სწორედ ბოლო პერიოდის განმავლობაში და მას შემდეგ, რაც რუსეთ-უკრაინის ომი მიმდინარეობს. და მაშინ ბევრი რამ გახდება გაცილებით უფრო ახსნადი და ნათელი. კობახიძე ამ სიტყვებს თვითონ არიგონებს, ისევე როგორც არიგონებს ბიძინა ივანიშვილი. ეს არის კრემლში მომზადებული წინასწარ მომზადებული ტექსტები. ეს განცხადებები ჩვენ გვესმოდა ჯერ კიდევ 2008 წელს მოსკოვიდან, უფრო ადრეც, ომის დაწყებამდე უკვე წინასწარ მზადდებოდა პროპაგანდისტული. წინასწარი ნარატივი საზოგადოებრივი აზრის შესაქმნელად იმის თაობაზე, რომ საქართველოს ხელისუფლება უწევდა პროვოკაციას. თუმცა ახლა ამას ამბობს არა კრემლის რომელიმე მაღალჩინოსანი, არამედ ჩვენი ქვეყნის მთავრობის მეთაური. რატო? იმიტომ რომ ის არ არის ჩვენი ქვეყნის მთავრობის მეთაური, ის არის რუსული სპეცსამსახურების წარმომადგენელი საქართველოში. ამის თქმა მინდა, ეს არის კაგბ-ს ოფიციალური აგენტურა საქართველოში, რომელიც ქართველი ხალხის ფსევდოლეგიტიმაციის მანტიით ოპერირებს საქართველოში და ცდილობს, რომ საქართველოს შეუცვალოს პოლიტიკური კურსი. ეს არის რუსული დავალება, რომ საქართველოში საქართველოს ხელისუფლების წინა ხელისუფლების და რასავარია ქართული სახელმწიფოს მიმართ, და ჩვენ მოვისმინეთ პოკოვითის განცხადება, სადაც პირდაპირ ადანაშაულებს ქართველ ხალხს და არა რომელიმე კონკრეტულ პოლიტიკოსს. ეს არის
რუსული ამოცანა, რომ საქართველოში ნებისმიერი სახის მცდელობა საქართველოში გატარდეს პროდასავლური პოლიტიკა და პროდასავლური კურსი გამოცხადებულ იქნას როგორც არალეგიტიმური. მადლობა, მე მშვიდობებით ნინო კალანდაძეს.